antes de tomar, vos fue. Mă da, hatuna turtul meu, dar cargatitis, palom de sahel de gorsta și turtul, tu da, ca da, moțman, este informația. Da, șem, gom. Ce mi s-a soli? Magam, muhtar, ați mize de bizgam, ce mi-a dat șordi, ti-mi dori să stau, da, Italia și ta mi-a dat și sa cartolosta, na tu cam e toalet, toalet șordi, ba guli guls. Asta e muhtar. Da, șem, gom, muhtar, istrom, da, le-am maleve, mă vicoanit soli, rometane, ca el, da, hevar, vicar, vrea să zuga doi bistui, si ho, mi-ul sudom eli informația. Da, le-am dat omul, Ioane, Gheorghe. Albat îți cere arisă, răgază tăuși micro de albat. Chiar nu te înțelegi că. Chiar odată erti. Anu, ce cuvânt ai să spui? Iți am tu atunci de rom micuvânt, ma gândeam să văd o jumătate micuvânt de rom, cert mai bar pătara, mi-am dat seama că are rășit cine s-a undam condus, unda bimușeau, unda tău, ce am ocalim de răgăzul copil i-a dat mereu, măsă ce auzliș, ce am de cei nașos, mereu n-a xevalda, mereu mama altșu cășuieli. Da, ești cum izdezi, dar tu mă ce îngauși ori. Da, da, ești ok, tu al pun să vă stând dacă și revit. Iți rari, s-a zugat doi, s-a zugat doi, am șept hoși, hoala zeveru, i trebuie, da, holtuit stilop, s-a dat meșii pe o sudi, holtuit stilop, s-a dat să-ți odese ta, i trebuie să mi i rosi, se rogur sunda. Am holtuit s-a dat meșii, rod s-a dat meșii, i trebuie, e s-a dat meșii, iar izdezi, în sudi, holtuit sunda, da, pictet, mi suc an raris. Am să am imaz gătui rari, e chlad, dar atu agorda. Este chiar bine, mă duc mitchari rai, cum am am de am cala prizucan. Ți rari, va pirul tău te ba es, va de sus pe obi ce am băușubas. Băușuba romelită, băușuba romelită gămi gizel dal, bat mi-a chlobit pirul clasă de. Este mai rata dam tău. Mam tău de pe ce am băușuba, îmi dorom, și am de gătit ca băușiachis, finanțuri italian din crizise. Da, te ba istrom, va. Ți rari, ce am zimi, am cala prizucan se metro. Holtul stilul de auzit, când trebuie să vom tăuți pe deasupra, mă pot gândi. Isra magalitatea medicemii ojachi, să dar bazoșiu trebuie bodit, deci cine este aștept albat cartul, am așa alege bolșeșe, da, trebuie bodit să dar bazoște, copus este scoală masă musahle adiuda, să arătul de atcom da. Dar asta replică bi. Ari, o să trăim de atiene bi, este procesat adriar, să magam atcom de atiene bi, scoală să ucide, da, isi arucide, da. Aruți, ce am ce-mi gădut să rogurți, ce-mi ugeați, simt rog, țălien didi finansuri crizisi. Finansuri crizisi, romers, cam uiha te văd, ola pe școala și cargi, modi vitru, am mers. Școala și rodisat să are să controlul să gagoe tilde, o rodisat mai să rube litru zruhe ulz. Ola mă uitam, tormit plus lian, ce olim, ola s-a sub soane, hădit. Ce-mi ugeați și ara, are simi sa șoale, bă, da, te da ce-mi ia, că trebuie să-i traga să-i ghem, scoate să vorbe ulis purs leps. Matematica este mai ușoară de încărcat. Înțeau să am pus la pers, sfârșit la sfârșit adept. Ești foarte bine. Ce lei să am pus la pers, dar și am de caras. Anu, să mă grebi să mă girea, tu că e cum o duritare, să scoată tot zâmpe bitoare, și că nu e ole. Cine este de amas? Că e ție, atunci alea didi dar cum ai coi. Și ți rămu, rodisat masalul, bă, muit, horve, uli, să mă grebi, mă, schoenă, da. Rocola, mă, muit, coi, sru, uli, rogori, țari, s-a volte bulo. Da, am o grebi și am trăit, rodisat am o grebi, restrole, paușe și mi-i grebi, dar lindi de artma. Imi se rog? Da, cum am dat, noi, albat paușe, rig ceva, e coda, veru, da, bode, nimeni stura și adio. Am colțis, da, im drosat, ski, mai am eu da, asta e scorob, drem de rom. Tower iar are si sunt mera ruiuli am o grebi. Tower e si cu mera șalțar de șignit. Da, mera nișan smi i grebi. Tro, e si cu ce mi-am mama, iar e is, rogori, da, e coda, rogori, akinzuli. Magam, trauma, albo trauma e schore, bisho. Mere era ego, Gheorghe. Mere, hvela ze, givne uli tema, dat trem de mahso da ardama u treba, ego, isrom, skola și, tam e vita guli, is albo tkhteba metre, tertmeti cglisvar, arvi siratum tam e vita guli, albo tne ruilu, draga sa zdao, kako e tilte, an, zasi shemdek, da khteba isrom, tfalso, disa tvahim, kholo dar čem gwerti mastavlo beli. Clasii vii cauți 27 băușii, 27 băușii, meda, arceti băușii, 26 băușii, dar romelii mei gobrebi, mai ce mi arceti arăne ce mi garșe mu. Dar am o gevita.
ეს როდესაც ხო ექიმა როდესაც მიმიყვანეს ექიმთან აღმოჩნდა ესეთი სინდრომი ეპილეფსის ერთ-ერთი გამომუშავ ანუ შეძენილი სინდრომი ნერვიულობის ნიადაგი ალბათ სტრესები ის რაც მოდიოდა ანუ ბავშვებს ემართება და შემდეგ თავდება ეს გარდატეხის ასაკში. Და მიზეზი რა იყო? Მიზეზი ალბათ ის რომ ბავშვის ტვინმა ვერ გაუძლო ამ სტრეს და ამ დაძაბულობას ის რაც ხდებოდა და ოჯახში დაძაბული სიტუაცია ხო? ოჯახში არა აი ეს რაც მიამაყება მე დღემდე და რაც რითიც ვამაყობ დღემდე არის ოჯახი იმ გაჭირვების ჯამსაც კი ვიყავით ერთნი. აჰა. როდესაც ჩემი ძმა ჩემზე სამი ძმა ყავს მე როდესაც ჩემი ერთი ძმა ყიდი და ნაყინს ქუჩაში და ამოდროლად სწავლობდა არავინ არის ეს. ხო. რომ დღეს ძალიან კარგად ცხოვრობს ეს ადამიანი რომელიც ჩემი მეორე ძმა რომ ეს რაცა შავ საქმეს აკეთებდა. დედაჩემი და მამაჩემი სახლში იყო, იმიტომ რომ დედაჩემი ლოგინა ჩავარდა ამ განცდაში, მამაკაცი ამიტომ აღნიშნა რომ სუსტია, მამაკაცმა ვერ შეძლო მართვა ოჯახის და მოხდა ესე. ან ბავშვები რეალურად დარჩით უპატრონოდ და სახსრების გარეშე. სახსრების გარეშე, ერთი რაც გვამშვიდებდა, ქონდა ჩვენი ჭერი. და ყველაზე საცხოვრობდით გიორგი? ამ დროს უკვე ცხოვრობ ჩვენ ვარკეთილში, იმიტომ რომ ჩვენ დავკარგეთ სხვა სხვადასხვა ბინები და გადავედით იძულებ მამაჩემს კონდა მარკეტინგში ბინა და გადავედით იქ საცხოვრებლად. დიაგნოზი რამდენად რთული და მძიმე იყო და რამდენად პრობლემატური? იცი რა არის, დიაგნოზი არ იყო ძალიან რთული იმ კუთხით თუ შევხედავდით ამას დროებით. იმიტომ ეს არის კურნებადი იყო ძალიან ჩვეულებრივი, უბრალოდ შეჭirdებოდა ამას ძალიან დიდი თანხები და ჩემ ოჯახს არ ქონდა. ეს ხდებოდა ყოველდღიურად, შეიძლება თქვა. ანუ ეპილეპტიური გულყრა გამართებოდა? ეს ხდებოდა ყოველთვის. სკოლაში ხდებოდა, უბანში ხდებოდა, ქუჩაში ხდებოდა. ამის გამო ზურგს მაგზენდნენ ჩემ მეგობრები. ის ადამიანები, ვინც მე მეყავდა. მეგობრები ზურგს რატო გაქცევდნენ? იმიტომ თვლიდნენ, რომ ასეთი ადამიანის გვერდში არ უნდა იდგნენ. და რა არის აქ განსაკუთრებული? ხო, არის ესეთი დაავადება, რომლის გამოც შეიძლება ზურგი შეაქცეს. საერთოდ დაავადების გამო უნდა შეაქცეს. ალბათ, მათთვის იყო სამართლიანი ეს, რომ მის მეგობრო შეიძლება ეს რაღაცა საერთოდ დაემართოს. ანუ ვიღაცას საზოგადოების თავშეყრის ადგილს. ეს უნდა გარიყო, ეს რაღაც აბსურდია. ხო, მაგრამ საზოგადო შენც იცი და შეიძლება ჩვენ არ საუბრობთ ხმამაღლა, მაგრამ ჩვენი საზოგადოების დიდი ნაწილი მაინც ესე იქცევა ძალიან ბევრ შემთხვევაში. შეიძლება რაღაც გითხო? ოღონდ ძალიან გთხოვ სწორად გამიგე. შენ ხარ ძალიან კარგი შოუმენი. ხო. აღიარეთ. შოუს დადგმა შეგეძლია. კი. პროფილიც ნანახი გექნება. კი, პროფილს ყველა უყურებს. დავა გინახავს რომ პროფილში მოდიან სტუმრად ცნობილი ადამიანები და ყვებიან ხოლმე საკუთარ თავზე სევდიან და რთულ ისტორიებს. კი. ისა ჩვენ მოყევი ახლა. ეს შენი შოუს ნაწილია თუ სიმართლე? ეს არ არის ის დაავადება, რომელზეც ხუმრობენ, იმიტომ რომ სტატისტიკური მონაცემები საქართველოს 40,000 ადამიანს ჭირს ეს და ეს ნიშნავს, რომ მე ამ თითოეულ ადამიანს დავწინე ახლა. თუ ეს არის შოუ. სწორად გამიგე, შენ გაქვს სკანდალური ადამიანის იმიჯი. ხო, სკანდალური ადამიანი, მაგრამ ყოველთვის არის რაღაც, იმიტომ მე თავში თქვი, როდესაც დავიწყე ჩვენ საუბარი, ადამიანს ნუ შეაფასებ ერთი შეხედვით. ყოველთვის შეხედე მეორე მხარეს. ადამიანს. მე ვცხოვრობ ასე. 17 წლიდან უკვე დამოუკიდებელი გავხდი. მე ვისწავლე, მე უყურებდი ჩემ ოჯახს, გასაკეთებდი ჩემი ძმები და გადავწყვიტე მაღაზიაში, თამბაქოს მაღაზიაში გამყიდველ დამდგარი ამოდროულად მესწავლა და ამოდროულად მე მუშაობდი. რამდენი ხანი იყიდი თამბაქოს? ალბათ ეს იყო 2 წელი. და იყავი მიმტანი? არა, შემდეგ იყო ტელევიზორში უყურებდი რეალიტი შოუ. პირველი რეალიტი შოუ ამტანები, სადაც მოხდა ისე რომ გამიშდა სურვილი, მაგრამ ყოველთვის მაბრკოლებდა ის შიში იმისა რომ არ დამემართოს გულყრა და საზოგადოების წინაშე არ შევცხვენე და არ შეერცხოს ჩემი ოჯახი. და ძალიან ხშირად დამეთანხმება საზოგადოების დიდი ნაწილი, ყოველთვის ესეთი მსგავსი დაავადება იმალება. ხო ასეა? ყველა მალავს. მე თქვი ეს, იმიტომ რომ დღეს ალბათ არ მაქვს და ამიტომ თქვი და იქამდე არ ვიტყოდი. რაცა შენ მიხვედი რეალიტი შოუში დამალე რომ დავმალე, კი, დავმალე ეს ყველაფერი და ჩემი ოჯახი ძალიან დიდი წინამდები იყო, იმიტომ რომ მე უნდა. და როგორ მოხდა რომ ეთერში არც ერთხელ არ დაგემართა? მოხდა ისე რომ რაღაც თავს ვიკავებდი, არ ვიცი, ემოციას. როგორ უნდა შეიკავო? არ ვიცი, იმიტომ რომ ექიმმა დიაგნოზი გამოიტანა ასეთი, როდესაც მე მითხრა. შენ თვითონ დააკონტროლე შენი ნერვები, იმიტომ ნერვებიდან გამომდინარე ხდებოდა ეს ყველაფერი ემოციურ ზღვარზე, ითიშებოდა ტვინი და შემდეგ არ მიეწოდებოდა სისხლი ორგანი. აი ეს იყო ყველაფერი. ქალების თემას მინდა შევეხო. კარგი, დავიწყე. მივიდეთ იმ კითხვამდე, საიდანაც დავიწყეთ ყველაფერი. იყვნენ შეცხოვრებები? მე ძალიან ბევრი რაღაცა იყო კიდე ჩემ ცხოვრებაში, იქ კიდე რომელიც შეიძლება. აგარ მინდა ძიმეთებზე ლაპარაკი, იმიტომ რომ გაქვს მე ქალთანე კაცის იმიჯი. ქალების ხარჯზე
არ მიცხოვრია. Ara? როდესაც მე ვიყავი 20 წლის და როდესაც მქონდა 2000 ლარი შემოსავალი, მე მგონი ეს ადამიანი არის ცხოვრობს ქალის ხარჯზე. Როდესაც დღეს მე მაქვს რატომაც არა. Ხო, მაგრამ როდესაც დღეს მე მაქვს 3000 ლარი სულთა შემოსავალი და ცალკე კერძო ჩემი ბიზნესიდან მაქვს ცალკე შემოსავალი. სასურველი სასიძახი ხარ? Მე მგონი არ მაქვს იმის სურვილი რომ მაგალითად ვიღაცის ხარჯზე ვიცხოვრდა. Თუ მე გამოცდილი ქალი მიყვარს ყვარებია? Სექსუალურ ურთიერთობაში თუ ადამიანურ ურთიერთობაში, ეგ ცალკე თემაა. Tot trei საქართველოში არის პრობლემა. Problema. Შენ თანატოლში, თუ კიდე გოგონაში და და თუ კიდე გოგონაში რას მიშნავს გიორგი? Ეს უბრალოდ დავამატე გოგონ, თუ ქალში არ გადავიდნენ ის ასაკიანში. Თუ კიდე სექსუალური კავშირი დაამყარო, ყოველთვის გაგშიში იმის არ რომ ეს გოგო უნდა მოიყვანო ცოლად. Და იმ გოგოს აქვს მიზანი, შენ უნდა გამოყვეს ცოლად. Ეს ხო საქართველოა, ეს ხო რეალობა, ეს ესეა. ხო. აქედან გამომდინარე მე არ მიშდება სრულიად ჩემი ასაკის გოგოსთან დაამყარო ურთიერთობა. Მე მირჩენია ურთიერთობა მქონდეს გამოცდილ ქალთან. Იგივე ეს არის სექსუალური კავშირი და იგივე არის საუბარში და აზროვნებაში ძალიან დიდი განსხვავება არის ეს. Და თუ ჩვენ ერთად ყოფნა ძალიან გვსიამოვნებდა, ეს არავისი საქმე არ არის. Ეს არის ჩემი პირადი ცხოვრება უკვე. Ასაკი რა ასაკის იქნება ეს ადამიანი და თანხას არავინ არ მიხდი და არაფერში. Radio აფხაზეთის ხმაზე მიყავს გადაცემა. ცოტა ყავა და ბევრი ჭორი. Და შენ რომ ყოფილიყავი ამ გადაცემის სტუმარი და თავადვე წაგიყვანა ამ კითხვას აუცილებლად დავუსვამ. Და ეს უძირის სამყვანი ვარ კიდე მზეზე. Და რახან ჭორებზე საუბრობს, კიდე არის ერთი ჭორი შენზე. ხო. ორიენტაციასთან დაკავშირებით. იცი რა, მე შემილი ამას ერთხელ და სამუდამოდ დავუსვა წერტილი, იმიტომ რომ შენ მომეცე საშუალება. Რატო გაჩნდა ეს ჭორი? ესეც სიდან ხო არჩინდა? იმიტომ რომ მე ვარ მოდელი. ერთ-ერთი შემი პროფესია არის მოდელი. როგორი ქალები მოგწონს მაშინ? Ce are cali unde e cu ce? Ești gadavțuită tru calebi mocțos. Ho, kidem cargi gadavțuită tru. Ce ce mi stavare, are cali iqos gargulot normaluri. Da, tavshi kondes ragatsa. Ese ukheshat vit. Surveli calebi ar mocțos. Da, chuen sazugadoebashi zalen didi procenti aris aseti akhalgazoba gogoebis. Ai sar chem da. Shen skordit khali komfortulat ikneba? Ki, imitoro 6 წელი არ გაჩერდები მამაკაცთან ამ შემთხვევაში თუ არ გძნობ თავს კომფორტულად. აი ესეც არის. ცოტა მეჩვენება რომ საკუთარ თავზე ხარ შეყვარებული. მე? ხო, გიყვარს საკუთარი თავი. იცი რა, მთელი ცოტა ნარცისული არის. მთელი ბავშვობა და მთელი ცხოვრება ხალხს არ უყვარდი და იქნება დრო რომ მე ჩემი თავი მე თვითონ შევიყვარო. კარგი პასუხია. წარმატებას გისურვებ, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი. ერთ მადლობა შემოწმებისათვის. მე ასე ვიტყოდი სულ სხვანაირად გიორგი ნასღაიძე. იმედი ასე ხარ ისე. დიდი მადლობა.